მოგესალმებით. მე დიანა ნიკოლაიშვილი ვარ, ექიმი ფსიქოთერაპევტი და დღეს მინდა დაგპატიჟოთ მოგზაურობაში. ეს მოგზაურობა საკუთარ ცენტრში მოგზაურობაა, საკუთარი თავის უკეთ გასაცნობად. ეს მოგზაურობა სახლიდან გაუსვლელად არის შესაძლებელი და ამ მოგზაურობისთვის საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ ფერადი ფანქრები. A3-ის ფორმატის ფურცელი, თავისუფალი ერთი საათი და ტრანსფორმაციის სურვილი. ამ მოგზაურობის შემდეგ თქვენში რაღაცა შეიცვლება. თქვენ შეიცვლებით. შეიცვლება თქვენი აღქმა. და ეს ცვლილება გარდაუვალია. მე გთავაზობთ არტ მედიტაციის გავლას, რომლის სახელწოდებაც არის გაბედე გაზრდა. წარმოიდგინეთ პატარა მარცვალი, რომელშიც ძალიან დიდი ძალაა ჩადებული. ეს მარცვალი იღებს გარემოდან სასარგებლო ნივთიერებებს და რაღაც მომენტში მიყვება იმპულსს და სკდება. სკდება იმისთვის, რომ გაუშვას ფესვი. იმისთვის, რომ გაიზარდოს. დაინახოს მზე. შექმნას ახალი ნაყოფი. იმისათვის, რომ მარცვალმა გაბედოს გაზრდა, არაფერია საჭირო, ეს ბიოლოგიური მექანიზმია, რომელიც მასში ჩადებულია. რაც შეეხება ადამიანს, ჩვენ გვჭირდება შინაგანი ბიძგი, ამ ბიძგის დაჭერის უნარი და სწორად მოქმედების უნარი. ჩვენ გამბედაობა გვჭირდება. არტ მედიტაცია გაბედე გაზრდა ზუსტად აი ამ გამბედაობას მოგცემთ. თქვენ დაუკავშირდებით საკუთარ ცენტრს. შეიგრძნობთ საკუთარ ფესვებს. საკუთარ სხეულს, მოქმედებას. არტ მედიტაციის პროცესში თქვენ ჩაუღრმავდებით საკუთარ რესურსულ ნაწილს და იქიდან იმოქმედებთ. იმისათვის, რომ მიიღოთ არტ მედიტაცია, მოგწერეთ თქვენი სურვილის შესახებ და ჩვენ გამოგიგზავნით ინსტრუქციას, როგორ შეიძლება შეიძინოთ ეს ჩანაწერი. ჩანაწერი თქვენთან რჩება და ნებისმიერ დროს შეძლებთ ამ მედიტაციის გამეორებას. ამ ეტაპზე მოქმედებს სპეციალური ფასი, რომელიც სულ რამდენიმე დღე გაგრძელდება. და თქვენ დღეს შეგიძლიათ შეიძინოთ არტ მედიტაცია სულ რაღაც 20 ლარად. ამ არტ მედიტაციის გამოყენება შეგიძლია ზოგად ფორმატში, მაგალითად გლობალურ საკითხთან დაკავშირებით, ან ძალიან ლოკალურად, კონკრეტულ თემასთან, კონკრეტული საკითხის დასამუშავებლად. ერთხელ იხდით და მუდმივ სარგებლობაში გავთ. ეს ჩემი საავტორო ტექნიკაა. ამ ტექნიკის პრეზენტაცია მოხდა ბიოსინთეზის საერთაშორისო კონფერენციაზე. ამის შემდეგ არტ-თერაპიის ფესტივალზე იყო წარდგენილი და ძალიან მალე უკრაინის არტ-თერაპიულ კონფერენციაზე გავიტან ამ არტ-მედიტაციას. დღეს თქვენ გაქვთ შესაძლებლობა გამოსცადოთ საკუთარ თავზე მისი ძალა. იმედი მაქვს, შემოგვიერთდებით.